ერთიანი ეროვნული გამოცდები გრძელდება. საგამოცდო ცენტრებში აბიტურიენტებმა დღეს გამოცდა ზოგად უნარებში ჩააბარეს. თითო სესია 3 საათს გაგრძელდა. პირველ სესიაზე სულ 338 ბავშვი დარეგისტრირდა, 17 კი არ გამოცხადდა. სულ რეგისტრაცია წელს 36000-მდე აბიტურიენტმა გაიარა. საგამოცდო პროცესი საქართველოს 19 საგამოცდო ცენტრში მიმდინარეობს. ერთიანი ეროვნული გამოცდების კახეთის ადმინისტრატორის განცხადებით, საგამოცდო პროცესი მშვიდ ვითარებაში ექსცესების გარეშე მიმდინარეობს. პირველ სესია რეგისტრაცია გაიარა 348 აბიტურიენტმა, მაგრამ 17 არ გამოცხადდა 50-ზე. დროულად დაიწყო რეგისტრაციაც, საგამოცდო პროცესიც. უკვე დამთავრდა, გამოდიან აბიტურიენტები. ვფიქრობ, რომ ეს საგამოცდო პროცესი ჯერჯერობით წარმატებულად დამთავრდა, იმიტომ რომ არავითარ რაიმე ისეთ მნიშვნელოვან ექსცესებს არ ჰქონია ადგილი. უნარებში ჰქონდა გამოცდა, ის მათემატიკა საკმაოდ მიადვილა და ის ლოგიკა და ისინი ცოტა რთული. კარგი კულისი მედი მაქვს, კარგად თავწერა. დღეს იყო გამოცდა ზოგად უნარებში. რა ვიცი, ძალიან მარტივი გამოცდა, თვითონ ტესტები ძალიან მარტივია, არავითარ სანერვიულო არ აქვთ აბიტურიენტებს. კმაყოფილი ვარ. რა ვიცი, მე კარგად გავართვი თავი, ვთვლი რომ კარგად გავართვი.